ყველაფერი გამოგვივა, ყველაფერი შეგვიძლია და გავაკეთოთ, ჩვენ რეალურად შევსვით ამ ქვეყანას. მე ხელში მიჭირავს კანაფის თესლი, რომელიც არის ჩამოტანილი ოტობაიადან. ნიშნავს, რომ აკუბო ჩვენთან ოფისში გაიზრდება ბევრი კანაფი. ფაცერია. ვინ დაავალა შინაგან საქმეთა სამეცნიერო გენოფონდის დაცვა? მე ვარ კლასიკული ლიბერალიზმის ფანი, მოდი ესე ვთქვა. მე მჯერა კონკრეტული პრინციპები, მჯერა რომ ადამიანის თავისუფლება, საკუთრება და სიცოცხლე არის ხელშეუხებელი. წელს სახელმწიფო ბიუჯეტში შემოსავლების გეგმა რამდენიმე თლიანი მოცულობა? მე მგონი ზეპირად არ უნდა ვიცოდე რაღაც. არ უნდა იცოდეს სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების გეგმა რამდენი არის, არ უნდა იცოდეს პრემიერ-მინისტრმა, ეგრე ფიქრობ. პრემიერ-მინისტრმა იცის და კიდევ უფრო მეტი რამ იცის ვიდრე თქვენ. მიგა მითხრათ რამდენი არის. დეტალებზე შეიძლება რომ მიმართო ფინანსთან. დეტალი არ არის, ერთი კონკრეტული ციფრია. მე ხო არ ჩაშენ სხვა გეკითხები, შემოსავლების გეგმა რამდენი არის წელს? ძალიან სუსტი სიტყვა. ზა. აგარი რაღაცა ფასმა ყველი. აბა შეიძლებაელი ხო? წინვალე. ათარგია მარტო ამას რა. ადმინისტრაციული რესურს. ამას ვერაკეთებ და ვერცინახენსო და ვერაკეთებს ვერცეს ხენსო რომ მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტება და სახელმწიფო ბიუროკრატია შეამცირდეს, იმიტომ რომ მოდის არჩევნები და მას ჭირდება ეს ადმინისტრაციული რესურსი. წელიწადში აი ამ სიგიჟეზე ბიუჯეტიდან ხარჯავ დაახლოებით 15 მილიონ ლარს. 15 მილიონ ლარს ხარჯავთ იმაზე, რომ ადამიანებს კიდევ ქუჩაში ხელს მიყოს ადგას და ვაშარდინო. დაახლოებით წელიწადში ამას უკეთებთ 50,000 მოქალაქეს. მე ვარ ზურა ჯაფარიძე. თუმცა ყველამ მეძახის ჯაფარიძე. სირცხვილი, ჩემი აზრით ეს კანონმდებლობა, ზოგადად საჩინო სისტემა და ბევრი სახელმწიფო ინსტიტუტი ჩარჩენილი არის ზოგადად პრეინდუსტრიულ ხანაში, სანამ შიდაწვის ძალას მოიგონებენ ის საქართველოს გააგრძელოს სწრაფისვლა ნატოსკენ, ევროკავშირში. ეს წარმატებული დემოკრატიული ქვეყანა, რომელიც იქნება ცივილიზებული დასავლეთის ნაწილი. ვის შეიძლება აწყობდეს ეს რეალობა, რომელიც ამ ვიდეოში ჩვენ განახეთ და დგას თუ არა ამის უკან ფილმე და ვიღაცის გამოუთხარე ეს მომიდეს და ჰიპ-ჰოპს ხელს. ეს არის კითხვა. ანუ ვაში თუ გაძვირდება ახლა უფრო მეც იყიდით. ბევრ რაღაცებს შევს. ბევრად მეტი თავისუფლება იქნება ქვეყანაში და ბევრად მეტი კეთილდღეობა იქნება ის ბოლო დაძგნებული ვარ. ანუ რა ვიცი, ამ უნდა გამოჩერდეს ეს წარმოდგენა. ძალიან ძნელი იქნება ჩემი გაჩერება. რა ხდება შეიძლება? გურაბ ჯაფარიძე, გირჩის ლიდერი, თუმცა უცნობია მიზეზი. გურაბ გადადებს ხოლმე ხო სწრაფი განვითარება. მაგის საერთოდ კონკრეტული ფორმულები, ხო თამაშია პოლიტიკური ტრაქტორი. ერთი ჯოინტი, ორი ჯოინტი, სამი ჯოინტი. ეხლა მე რაც გავაკეთე, ეს არის გასაღება. ამის გამო საქართველოში ადამიანებს ციხეში სვამენ. ამის გამო ადამიანებს სვამენ ციხეში. სრული სიგიჟე არის, ხო გესმით? პროცედურების განხორციელების მიზნით. ყველა უნდა იყოს და ყველა ეს პრინციპული ბრძოლა არაფერი არ მეტიარებს ბრძოლა, ყველა ის ბრძოლა რომელიც ქართველს უწესწე გადაუტანია. ეს შინაარსი ინფორმალია რომ ყველა სკონდეთ გააზრებს. ადამიანებს უნდა დავიმართოთ ეს ადამიანები ცნობილი ჯანფის მოქალაქეები როგორც ჩვენ და ჩვენ საყოველო ჯამში ოდესმე დედაფეთქებული ხო უნდა ვისწაროს ერთ ცხოვრება აქ არის დღეს თავისუფლება იგი თავისუფლება მინდა მიმართო ჩემს ხალხს. მინდა მიმართო პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, რომელიც მაგისტრია თქვენ წინაშე. ჩვენ დავამთავროთ საბჭოთა საქართველო და დავიბრუნოთ თავისუფლება. მხოლოდ თავისუფლებას მოაქვს კეთილდღეობა ჩვენი ოჯახებისთვის და პერსპექტივა ახალგაზრდებისთვის. ხოდა, თავი პრობლემა საბოლოო ჯამში არის ის, რომ ქვეყანაში გვაქვს არასტორი მართლობის ფორმა. ანუ ის ვარ ხო, ვიზა მიმართულად ვარ ხო, ყველა მაგ შეზღუდოს. დაძეთრო დავაჯილდოთ რუსი შედარებით ყველაზე მარტივი სერტიფიკატით რომ საგანგებო მდგომარეობა არის სირობა და კომენდანტის საათი არის სირობა და ვინცეს მოიგობა ისიც არის სირი და ვინცეს ეს არის ისიც არის სირი და კომპანია რომ სახელწოდება არის შმაქსი შეიქმნა ეგრეთ წოდებული შმაქსი ეს არის საგამართლო პროექტი და გზაურებს არ ვახტევინებ საფასურს მიგააკეთა კომენდანტები ვეჭახმე შეიშვი სიგარეთს
უჯიგრე ეს ყველაფერი მშობლებს და გაუცოლე იმაში, რომ ხმა მისცენ გიჟს. მე ვარ ყველაზე, აი როზომავე ხომ მე პოზიტიურ რეიტინგებს და ნეგატიურ რეიტინგებს პოლიტიკოსების ყველაზე მაღალი მაქვს ქართულ პოლიტიკოსებში ნეგატიური რეიტინგი. მე რო ვიყო ტეხასელი, გადასახადის გადამხდელი და ვიცოდე რომ ჩემი გადახდელი გადასახადებიდან 250,000 დოლარი წავიდა ადამიანის განათლებაში, რომელიც ახლა დუბეში იყრის კეში, ტვინსის ხო ჩამექცეულა. რავა ჟამიერი თუ შეიძლება. და საბოლოო ჯამში იდეა რომ მესაძლებდით არის მზრუნველი მთავრობის იდეა, სათქმელი არის ეგ რომ აი ყველაზე მზრუნველი მთავრობის დედა შეცი. არ ჭირდება რანარი მზრუნველი. მზრუნველი მთავრობა ნიშნავს რომ მონეპივარ. ის წვერზე არის ამ ადამიანს აქ ამოუცილებელი პოზიციები შემოვარდა სახში და უყოვეს რამდენიმე ძილი კანაფი დათესილი და ემუქრება ციხე 6 წელი 6 წელი ციხე. ეგ რაღაც უნდა გიჩი ჯაფარიძე. კეთილი. რო ვარ დაგვეხვია წესები უბრალოდ ვსეინობ, ვსეინობით ვაპროტესტ, ვსეინობა აკრძალული არ არის. თუ რა ვიცი პოლიცია გადაწყვეტს ვინმე დააჯებოს ნებისმიერ ადამიანს, საბოლოოდ ეს წესები უბრალოდ სასიამოვნოდ არიან მოსული. თუ 2 ოქტომბერს ოცნება ვერ იღებს 53%, ეს ნიშნავს, რომ ხელისუფლება არალეგიტიმურია და უნდა დაინიშნოს ხელახალი საპარლამენტო არჩევნები. ეს ეწერა იმ შეთანხმებაში. ჩვენ გაიძულებენ გამოიყენო ლარი, რომელსაც ეროვნული ბანკის საშუალებით თავობა ყოველწლიურად აუფასოს და რომელსაც არენდობა არავინ არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ. ეს არჩევანი გაქვს გასაკეთებელი ოქტომბერში. ნიშნავს უნდა გადაწყვიტო საიდგახა თავისუფალი ადამიანების თუ მონების ხარეს. თუ ჩვენ არ ვაჩვენებთ საქმე და მოქმედებით რომ მართლა გვინდა თავისუფალ განვითარებულ სამართლიან ქვეყანაში ცხოვრება, არავინ არც ამერიკა, არც ევროპა ამას ჩვენს თავსაც არ გააკეთებს. ვიშველებ რა მე? საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა გაიყიდოს. ეს ქვეყანა მაინც არის საბჭოთა ადამიანების დასახლებული და საბჭოთა მორალი არის პრინციპში არის არამორალი, არამედ რაღაც ამორალური წესი. ეს ცხოვრება არ შეიძლება, არ შეიძლება საკუთარი ხელისუფლება, საკუთარი მთავრობა ნახევრივით ქეთავდეს 9 საათზე სახლში. სამყარო შეზღუდებისა და საზღვრების გარეშე. სამყარო, სადაც ყველაფერი შესაძლებელია. როგორ ცხოვრობთ ხო? ამას გადავწყვეტ ჩვენ. ფლევები არსებობს მარტო ადამიანების საზოგადოებაში და არა ველურების და არა ცხოველების საზოგადოებაში. და არსებობს მარტო იმ საზოგადოებაში, სადაც ადამიანები მზად არიან, რომ ეს უფლებები დაიცვან. თუ არ ხარ მზად, რომ ეს უფლებები დაიცვა, არაფრის უფლება არ აქვს. მონახა.